ალო, შალვა. ბიჭო, რამდენჯერ გითხარი მე შენ არ დამიძახო, ტარიელ ავთანდილოვიჩი მეთქი. უფროსო დამიძახე კაცო, უფროსო. ტარიელ ავთანდილოვიჩი. დამიძახებ კიდევ ერთხელ ტარიელ ავთანდილოვიჩ და ნახავ შენ იმ დღესვე დაკარგავ სამსახურს, იმ საათში, იმ წუთში. ხო. რაქენ იმ საქმეზე? რა და იმ მდივანი ქალი რო ვაკანსია რო გვაქვს, რაქენ მოვიდნენ ქალები, მოვიდნენ? რამდენი არიან? ხუთნი? თითქმის მთელ კვირაზეა განაწილებული. არიან ის ლამაზები, ის ლამაზი სახის კანის ტანი რო ქონდეს ისეთები არიან? ცოტა გულმოსულები არიან? სხვადასხვანაირები. სხვადასხვანაირ მეა კოლექციას კი არ ვაგროვებ, კაცო. მივიღებ და გავასაუბრები, აბა რას ვაკეთებ აქ მე? თხას ხო არ ვკოდავ? შემოუშვი ცალ-ცალკე შემოუშვი და თითო-თითოდ ეგენი, ცალ-ცალკე და თითო-თითოდ..